მეგობრებო, ესეთი გაშლა უნდა შემოგთავაზოთ ახლა მისი ფიქრები ბოლო თქვენთან მიმართებაში. რას ფიქრობდა ადრე და რას ფიქრობს ახლა გავიგოთ. ლაიკები არ დაგეზაროთ და გამოიწერეთ ჩემი ორივე გვერდი TikTok-იც, YouTube-იც, პირადი გაშლებისთვის პირადში. ვინ არის თქვენი პარტნიორი, ვიზეც გაშლას ვაკეთებთ, რომ მიხვდეთ რამდენად თქვენია ეს გაშლა. ყველა ვარიანტში თუ არ დაემთხოვა ეს გაშლა, შეგიძლიათ გადმოხვიდეთ ჩემ გვერდზე და არჩიოთ ის თემატიკა და ის გაშლა, რომელიც თქვენ გაინტერესებთ. ადამიანი შეიძლება იყოს გადაადგილებაში, იმპერატორი. იმპერატორი ეს არის მეუღლის კარტი, როგორც წესი შეიძლება საუბარი იყოს თქვენ მეუღლეზე, ყოფილ მეუღლეზე, ვიღაცის მეუღლეზე, როგორც ასეთი, როგორც წესი იმპერატორი ეს არის მეუღლის კარტი. ძალიან დიდი ეგოთი, სხვა თუ არაფერი თუ არავის მეუღლე არ არის, ასევე შეიძლება წარმოადგენდეს ადამიანი ვერძის ნიშანს, მაგრამ საერთო გაშლაში ყველა დეტალი ყველას არ ემთხვევა, გავითვალისწინოთ. ყველა ვარიანტში ეს არის ადამიანი, ასევე შეიძლება მენეჯერის კარტად განვიხილოთ, რომ არის თქვენი მენეჯერი, რაღაცა თანამდებობას იკავებს ისეც მენეჯერისას, დირექტორისას, წარმოების ხელმძღვანელისას, კოორდინატორისას, თავისი ბიზნესი აქვს, ესე ვთქვათ, ერთგვარად საქმიანობა აქვს, სადაც იმპერატორია თავის ამბებში და თავის საქმიანობაში. თუ იმპერატორი საქმიანობით არ არის და თქვენი უფროსი არ არის და არც მენეჯერი და ასე შემდეგ, მაშინ ეს არის ადამიანი ძალიან დიდი ეგოთი, ძალიან დიდი თავის მოყვარული, ასე ვთქვათ, თავის სურვილებს, თავის შეხედულებებს აყენებს ყოველთვის ყველაზე წინ. ყველა თავის თანამშრომელი იქნება ეს თუ ოჯახის წევრი იქნება, მისი სურვილის მიხედვით უნდა მიმდინარეობდეს ყველაფერი მის დამოკიდებულებაში მყოფი ადამიანების. ადამიანი შეიძლება იყოს გადაადგილებაში, როგორც გითხარით 6 ახმით. ეხლა ან ტერიტორიული ცვლილებები აქვს, გადაადგილებაშია, ან დგას უკვე იმ ზღვარზე, რომ შეიძლება დასვენების გადაადგილება იყოს, შეიძლება მივლინება იყოს, შეიძლება უბრალოდ საზღვარგარეთ წასვლის რაღაცა მომენტი იყოს, ან დისტანცია იყოს ამ მხრივ. ასევე მაღალი არკანი მეცხრე ამოდის, ეს არის მარტოობის კარტი, ეს არის მაპატიეთ. მეხუთე მაღალი არკანი, მეცხრეთ რატო დავინახე უცებ ვერ მივხვდი. მეხუთე მაღალი არკანი ეს არის მეოთხე მაღალი არკანი, მეხუთე მაღალი არკანი, ესე იგი იმპერატორობიდან ადამიანი უფრო სულიერ სიმშვიდეში გადავიდა, შემიძლია გითხრათ, უფრო რაღაცნაირად თავისი ეგო დაწია. უეცრად მცხრიანად დავინახე და სრულიად სხვა ინფორმაცია ყოფილა მაპატიეთ ამ შეცდომისთვის. მისი ეგო, ასე ვთქვათ, გაცილებით დაწეულია, უფრო სულიერ მდგომარეობაზე ზრუნავს, თავისაზე, მის ქვეშ შევდომებისაზე, რომ ყველა ბედნიერი და მშვიდი იყოს, მის ქვეშ დამოკიდებული ოჯახის წევრი იქნება თუ სამუშაო სფეროს თუ განვიხილავთ, შეიძლება რაღაცა უფრო დასასვენებლად არის წასული სულიერი მდგომარეობის დამშვიდების მიზნით, თავისი ეგოც ცოტა ცხრება და გაცილებით უფრო ადამიანების მდგომარეობაში შედის ეხლა, ვიდრე საერთოდ ტიპაჟი არის ისეთი, რომ აი თავისას თუ აყენებდა აქამდე იმპერატორად პირველ ადგილას, ახლა უფრო აყენებს რა არის სწორი, როგორ სულიერ გზაზე უნდა იაროს, რა მოეთხოვება მას, ვის ზემზრუნველობა მოეთხოვება და ვისი გაგება, ვისი დახმარების ხელის გაწვდა, ეს იქნება მატერიალური დახმარების გაწვდა ზოგიერთისთვის თუ რაღაცა სანუგეშო სიტყვები, მოკლედ ძალიან კარგი ტრანსფორმაციის გზაზე დგას, მინდა გითხრათ. გზაზეც დგას, დიდი ალბათობით უმეტესი ნაწილისთვის შეიძლება გადაადგილებაში არის, როგორც გითხარით, ყველას თავის გადაადგილება ექნება. თუ ატყობთ ასე თუ ისე, რომ შეიცვალა და რაღაცა მორბილდა, ასე ვთქვათ, ტიპაჟი, მაშინ უყურეთ ამ გაშლას ბოლომდე და რას ფიქრობს მისი ფიქრები როგორი იყო, მოდი ჯერ გავიგოთ აქამდე თქვენთან მიმართებაში, რას ფიქრობდა აქამდე და როგორ შეიცვალა დღესდღეობით მისი ფიქრები. ფიქრობდა რომ ცოტა არ იყოს ეშმაკი და მატყუარა ხარ 7 ხმლით, რომ რაღაცას იტყობთ, რაღაცა სუფთად არა აქ ამბავიო და უფრო მეტად ფიქრობდა, რომ ფინანსების გამომუშავება არის თქვენი ერთგვარი საინტერესო თემატიკა და ფინანსური სტაბილურობა და ფიქრობდა, რომ
თუ მისი პერსონალი ხართ, ასე ვთქვათ, სამუშაო სფერო თუ გაკავშირებთ ამ ადამიანთან, ფიქრობდა რომ კარგად გამოგდით თქვენი ფინანსების გამომუშავება და იქ შეიძლება რაღაც ნაწილისთვის იყოს ასევე რომ ეს ფინანსების გამომუშავებას რაღაცას უტეხავდით, ასე ვთქვათ, სამუშაო სფეროში, რაღაცა აი ლევი ნამუშევარი გამომუშავება რო აი ყველაფერს არაფორმებ და არაჩვენებ უფროს აი ასეთი ეჭვები ქონდათ ვისაც გაქვთ სამუშაო სფეროში დამოკიდებულება და შეხება იმ ადამიანებისთვის არის ეს თემატიკა ფიქრობდა რომ რაღაცას ატყუებთ რაღაცას ეშმაკობთ რაღაცა თლათ ერთგულის პროფესიონალი კი ხართ მაგრამ თლათ ერთგულად არ მუშაობთ მის დაწესებულებაში სადაც მუშაობთ ასე ვთქვათ მაგრამ ასევე ვფიქრობდა რომ მისთვის ხართ რაღაცნაირი საბედისწერო ადამიანი, რაღაცა ბედისგან მოგზავნილი მის ცხოვრებაში, რა შეცვალა თქვენმა მიგზავნა მაშინ მისთვის რატომ ფიქრობს ასე? მეოცე მაღალი არგანი ამოდის. ეს არის სასამართლო ერთგვარი მაღალი ძალებისგან რაღაცა კარმა დაიმსახურა მან ისეთი შეიძლება ვიღაცას გული ატკინა და სამუშაოდან გაუშვა სამუშაო სფეროს თუ განვიხილავთ დაუმსახურებლად რაღაცა შეიძლება ზედმეტი პასუხისმგებლობა მოთხოვა ზედმეტი მოთხოვა დაჩაგრა მოდი ესე ვთქვათ თავის თანამშრომელი და ერთგვარად ბედმა კარმა მოუვლინა თქვენი სახით რომ ეხლა თითქოს შიშები ქონდა რომ თქვენ ფულს პარავდით რაღაცა ინფორმაციას პარავდით რაღაცა სუფთა არ იყო თქვენ მუშაობაში ასე ფიქრობდა სამუშაო რეჟიმს თუ განვიხილავთ თუ ურთიერთობას განვიხილავთ ასევე ურთიერთობის მხრივ ადამიანი ფიქრობდა რომ მისი ფინანსური დახმარება თქვენთვის და აი რაღაცა უფრო ფინანსები რომ ჩადოს თქვენ ურთიერთობაში ეს უფრო თქვენთვის მნიშვნელოვანია ვიდრე კონკრეტულად აი ესეთი სულიერი ან თუნდაც ფიზიკური და ინტიმური ურთიერთობა გაცილებით მოტივირებული ხართ ფინანსებზე, საჩუქრებზე, რაღაც ყოველდღიურ ესეთ ყვავილი იქნება, სუნამო, გასერინება, საზღვარგარეთ წაყვანა თუ მანქანის ჩუქება, ასე ყველას თქვენი გაქვთ და საერთო გაშლა ორივე სქესისთვის არის. ასეთი ფიქრები ქონდა, არაგულწრფელი ადამიანივით გიყურებდათ, აი თითქოს მისგან გამორჩენას რომ ელოდება და რაღაცას უმალავს და მთლად გულწრფელი არ არის მასთან მიმართებაში და ფიქრობდა რომ დამსახურებულად კარმამ უწია თქვენი სახით კიდევ ვიმეორებ ვიღაცას არასწორად მოექცა თუ სამუშაო რეჟიმს განვიხილავთ შეიძლება არასწორად ვიღაცა დააჯარიმა შეიძლება სამუშაოდან გაათავისუფლა შეიძლება ყველას თქვენი დეტალი გექნებათ თუ პირად ურთიერთობას განვიხილავთ შეიძლება კონკრეტულად თქვენ ყოფილ მეუღლეზეც იყოს საუბარი ან იმ ადამიანზე იყოს საუბარი ვინც ერთგვარად თავის საყვარელ ადამიანს გულწრფელად არ მოექცა უღალატა და ერთგვარი დამსახურებული ჯარიმაც თავში მოხდა თქვენი სახით მოდი ესე გეტყვით ასე ფიქრობდა რომ რაღაცა კარმისთვის მოხვედით მის ცხოვრებაში და რაღაცა დანაშაულის ბუმერანგი მიიღო მან დამსახურებულად კარმულად სასიყვარულო სამკუთხედის კარტი ამომივარდა და შეიძლება სასიყვარულო სამკუთხედზეა საუბარი, შეიძლება მის მეუღლეს ღალატობდა, მის საყვარელ პიროვნებას ღალატობდა და აქედან გამომდინარე, ახლა გულის ტკივილი ერთგვარად კარმა მოუვლინა თქვენი სახით, თქვენზე ბევრს ნერვიულობდა, არ გენდობოდათ, აი ეს ეჭვები რაც მას ჰქონდა მოღალატის რეჟიმის და არაგულწრფელი ადამიანის, იგივეს ფიქრობდა რომ თქვენ ხართ. ეხლა როგორ ფიქრობს, ეხლა რა შეიცვალა და მისი ბოლო ფიქრები როგორია თქვენთან მიმართებაში, გავიგოთ? საინტერესო თემატიკა ამოვიდა. პაშთა სიამოდის დედოფალი ხმლის რუიან ხმალი ეხლა ფიქრობს რომ გაცილებით გრძნობებს აჩვენებთ მას რომ გრძნობები გააქვთ ნამდვილად და გულწრფელია ეს გრძნობა ცოტა ბავშვური და ალალი მოსიყვარულე ტიპაჟიც ხართ ასე ფიქრობს მაგრამ ძალიან ცივად მომუშავე ქალბატონი ხართ ცივი გონებით მენტალურად ძალიან კარგად განვითარებული შეიძლება ჰაერისტიქიას წარმოადგენთ და ამიტომ აჩვენებს ხმლის დედოფალს მაგრამ შეიძლება ასევე იმას აჩვენებდეს რომ გრძნობებზე წინ მაინც ყოველთვის აყენებთ თქვენ გააზრებულ ფიქრებს რა ნაბიჯი როგორ უნდა გადადგათ და რანაირად უნდა გადადგათ თუმცა რაღაცნაირად აღგიქვათ რომ კუთხეში ხართ მიყენებული აი ამ თქვენი ფიქრებისგან ზღუდავთ თქვენ გამოხატულებას მასთან მიმართებაში თქვენ ქმედებას და ფიქრობს რომ ძალიან კარგად გამოიმუშავებთ თუ სამუშაო რეჟიმი გაკავშირებთ ფინანსებს ნელა სტაბილურად კარგად გამოიმუშავებთ მაგრამ რაღაცა გულნატკენის როლში აღგიქვათ ეს ადამიანი და უფრო
მოაზროვნეს ვიდრე ოცნებების და გრძნობების